ახლა უცბად ერთი რაღაც მინდა გითხრათ, უფრო სწორად გაგიზიაროთ. მოკლედ გუშინ წინ ვიყავით მე და ბატონი დანიელი. რა ქვია? Wonderland. Wonderland. სადაც ძალიან ბევრი ატრაქციონი არის, მოკლედ ძალიან დიდი მადლობა თეას, ბილეთი მოგცა, ყველაფერი უფასო იყო, პარკინგიც კი და მოკლედ ძალიან ბედნიერი ვიყავით, ფაქტობრივად მთელი დღე იქ ვიყავით. მე და ბატონი დანიელი დავსხედით და რა თქმა უნდა თავიდან, აი ესე ცოტა ისეთ ექსტრემალურზე და მე სადაც 3 წლის ბავშვები იყო იქ დაბსვა, ან ძალიან უსაფრთხოდ რომ ყოფილიყავით. Hofmandom es machsos. Was wir wიყავი ბავშვი. და წარმოიდგინეთ ახლა აი ამაზე რო დავსხედით. სანამ ავიდოდით, აი ცოტა მაღალზე ვიყავით და ესე იყო, ანუ ძალიან რომ სურვილი ქონოდა ვერ გადავარდებოდი რა, იმიტომ რომ ესეთი შემოღობილივით იყო და დანიელი ესე მიკავებდა რომ აქეთ გადმოდიო, მიცავდა შემთხვევით არ ეს სახანძროს ის არის, რა ქვია, ესე ადმოწმებენ ხოლმე რომ მუშაობს და ესეთი მე სადაც ცხოვრობ, ჩვენ სადაც ცხოვრობთ ხო, ეს არის აქ ყველა ნაქირავში, აქ სახლი არ იყიდება, არავის კუთრება არ არის. ყველა ნაქირავებში ცხოვრობს და ესე მე იმას აკეთებენ რაც უნდათ რა ამ სახლის მენეჯერები, სახლის მეპატრონეები. და რისი თქმა მინდა და მოკლედ ესე იგი დამიცვა სიმაღლეზე არ ავყავდი და თუმცა ბევრ რამეზე დავსხედით, აი ვისხედით ამაზე. ამაზე ამაზეც მე დაიწყება და დაბეჯახოთ ბატონ დანიელს. ძალიან კარგი იყო, კმაყოფილი ვარ, თუმცა მივხვდი რომ მე უფრო სანახაობრივი, ანუ მე არ ვარ აი ადრენალინის ექსტრემალური რაღაცების მოყვარული. მე უფრო სანახაობრივი დისნეილენდი რატომ მომეწონა. ბატონ დანიელის მამამ რო გაგვიშვა ხო დისნეილენდში, იმიტომ რომ იყო სანახაობრივი, იყო ძალიან ლამაზი. იქ ექსტრემალურიც იყო, ადრენალინიც კი გაწევებოდა როგორ არა, მაგრამ უფრო მეტად სანახაობრივი იყო და აი ეს Wonderland-ი ძალიან კარგი არის, თუმცა აი მარტო გათვლილი არის მარტო ადრენალინზე, მარტო ესეთ რა შიშზე და შიშით მოპოვებულ სიამოვნებაზე და ხო. მე ამის შემდეგ მუცელი ატკივდა, მთელი ღამე საავტობუსში ვიყავით, რომ მე ვთქვი რა მოხდა თქო და საპირფარეში არ შედიოდა, იმიტომ რომ რიგი ხო იყო თან დიდი, რიგი იყო თან ცხელოდა და ამიტომ ვიტყობა აი ამ შეკავება და თავი შეკავება გამოიწვია ის რომ აი ტკივდა მუცელი და ამის ბრალი იყო, მადლობა ღმერთს, შემდეგ შევიდა საპირფარეში და ყველაფერი კარგად იყო, თუმცა მთელი ღამე მე ვიყავით საავტობუსში და დავბრუნდით მშვიდობიანად, მადლობა ღმერთს. საბოლოო ჯამში ძალიან კარგი დღე იყო. ავარი ის იყო, რომ ჩემ შვილთან ერთად ვიყავი იმ დღეს და აი აბსოლუტურად, ანუ ის კი არა რომ ვიყავით და ფიქრებით სადღაც ხო არა, 100%-ით ერთად ვიყავით, ესეთი ლამაზი დედის და შვილის დღე
გამოგვივიდა და ძალიან მადლიერი ვარ. მადლობა თეას და მადლობა ღმერთს. თავარია ვიყოთ აწყვოში ჩვენს შვილებთან და მშობლებთან ერთად. აბა დროებით. მე თქვენ უპირობოდ